შენ კაი გოგიჩქის. გიო. გიო, გათხრება მე გიო, გათხრება, მომიცი. მოსის განჯერებს ასე მიმოღაწუდის ყმასა. და იმ შენ იცეკვე, იცეკვე, შენ და ლაზარემ იცეკვე. მე დაუკრავ ზაზუ და შენ იცეკვე. ჰე, ჰე. მომიცი მას იღებს ჯანოზია. აი, ხე. გიორგი, რატო არ გესმის ნათქვამი? ბებო, ნერვები დამებერა. უყურე ძაყვები. მომიცი ის დაუკრავ და ვაცეკვოთ ეს. და ის გადაიღებს ჯანო მერე და მე ტელევიზორში უყუროთ როგორც იყავს ლაზარე. გაიგე? ასე იცეკვე ზაზუ. იცეკვე ახლა ისე ასე გააკეთე, ასე გააკეთე. აბა, ჯანოს უყურე, ჯანოს. წავიდა, მიდი, გატრიალდა, გატრიალდა. ერთი, ტაში, ყაჩა. ნიკაძე რუსთავი თავისი დილიდან სივნისა და ჯანოს უყურე, ჯანოს. შენ უნდა ჯანოს გიორგის, იმიტომ რომ ის არის შენი უფროსი ძმა და ჭკვიანი ძმა. შეგახსენებთ, რომ სერჟანტ გიორგი ნიკაძე ავღანეთში 19 დეკემბერს გაუჩინარდა თავდაცვის სამინისტრომ და გაერთიანებულმა შტაბმა ხელმძღვანელობდა ბრიგადის გენერალ ძიება გადარჩენის ოპერაცია ეს სერჟანტის დარგის მასჯერ სრულად გაანაზღაურებს ოჯახს. მოვიგე! რას იღებ? ვიდეოს უყურებ? ა ვიდეო გადაიღე? როგორ უნდა ისა? თეზე დამაცო, თეზე დამაცო. ძალიან დიდი სპეციალური გადასაღებია? ჩემია. ფოტოაპარატია? ვიდეოკამერა. აი ეს. ვიდეო აპარატი, ვიდეოკამერა. აუ აქ სივნე ცოტა ვერ გადავიღებ აქ დამაწვევი. და გადაიღო. ეხლა ჯანო. ჯანო! ვის ქვია ჯანო? გუგო დააცადე. აბა ეგეთები არ იყო ძმაო, ეხლა ვის ქვია და რაღაცა ძმაო, ამ უბანში ყველა მიცის ჯანო ვის ქვია რა. გიორგუნა რა ვის ქვია ამ უბანში? იციან? კი. აა, ყოჩაღ შენ თუ იციან. აი ასე შემძვალი იქნები. ნო და ასე გამოჩნდები ტელევიზორში. იქით თამაში აქეთ არ შეიძლება და ლაზარეს გადავუხარ. გადავიღე? გაუცხერი ლაზარე, გაუცხერი. აუ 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 აუ. აი საჩი როგორ რა? არა ხვიდე ზევით. ნო ნო. დაუძახი აბა აჩოს დაუძახი. დაუძახი აჩოს. აჩო დაუძახი. საქართველოს სამხედრო შეიარაღებული ძალების ზიკო ვაშკაცი მეორეჯერ წავიდა რუსიაში. I would just like to say that ეს ამ ოჯახთან არა მთელი ამერიკის გული. ეს ძალიან დიდი დანაკარგია. წითელი თვალი მაქვს. ჯანო წითელი თვალი მაქვს. სხვა ქვეყნები ჯარისკაცები თავს ტირავენ მსოფლიოსთვის უმნიშვნელოვანესი მიზნების. ყველაფერს წითლად ხედავ? კი. არწივი ვნახე დაჭრილი, ყორნებს ეომებოდა, ერთსა და ბეჩავს ადგომა, მაგრამ ვეღარ ადგებოდა. ცუდ დროს ჩამიგდეთ ხელა და თორემ თქვენ ბუმბულს ნახავდით, გაფანტულს, გაშლილს ვერ აა,. ხო შენ ხო. მათ ოპერატიულად იმუშავეს და აი ბიჭა. დაგვიკავშირდნენ, რომ ჩვენი მიზეზი იყო ამოღებული. აუ, რა ჭული სიმღერა ვიცი რა. რა ჭული სიმღერა. არა იმღერე. მოკლე კაბა რომ ჩაგიცვას, მოუმატეს. აი აქეთ დადექი აბა. მოუმატეს გზესაო, მამა შენი ვერსად ნახავს ჩემის თანას იძესაო. ტაში ბიჭო გიორგუნა არ გავუშვა ეს კოშკუნა, ტაში ბიჭო გიორგუნა. აა მერე მერე ვაზნა დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში სამწლამდე აქცია პარლამენტთან დღეს 200-მდე მოქალაქე რუსთაველის გამზირზე იყო შეკრებილი აქცია პოლიტპატიმრების მიერ ორგანიზებული პროტესტის მონაწილეებს დღეს პოლიტიკოსები ჩეუებდნენ. გამოსვლის შემდეგ აქციის მონაწილეები ცილობით პრეზიდენტის სასახლისაკენ დაიძრნენ და ავლაბრის რეზიდენციასთან მიხეილ სააკაშვილის მიერ პარტიის დაწვევება კიდევ ერთხელ მოითხოვეს. მიხეილ სააკაშვილი არ ეს ვისი ნაწილია? აქამდე იყო ის პრეზიდენტი, იმიტომ რომ მას აქ სააკაშვილი ე, აბა ჯანას შეხედე ჯანას. ჯანასა დადი. იემა მოიხედა, მოიხედა, მოიხედა. გამარჯობა. ო, ბიჭას გაუმარჯოს. ხელი დაუქნიე ჯანას ხელი. აბა, მოგზაურე რა. ჯანო როგორ ახარ? პრივეტ. რავი ხვიჩა, ვაბსულებ აქ. პრეზიდენტის პოსტზე მეორე ვადით არჩევნები ლაზარე? ეს ვინ არის? გარეშე საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა, რომელსაც საკმაოდ ლაზარეა იქ არა? 2007 წლის ოქტომბერ-ნოემბრის მასშტაბური და? საპროტესტო აქციებისა და გავცინე, გავცინე. თანამდებობიდან ვარდაზე ადრე გადადგა 2008 5 იანვრის არჩევნები ჯანო არავინ არა თუ შეიძლება რამე კომიტანი მე კომიტანი მე წავედი. მე გაზგიშვერთ.